Daid Costro, Cartul Cats, Robert Sudaecos, Paton Patron, Pasfukis Bebeli, Kuala Perze, Mitoro. Ეს არის ისეთი tragedia, რომელიც აღდგენა ვერ მოხდება. Ეს არის დაკარგული. Ეს ოკუპაციას დავტირით, მაგრამ კულტურული მემკვიდრეობის დაკარგვა არანაკლები მნიშვნელობის არის, იმიტომ რომ ჩვენ თუ ფასობთ, ამ ისინი ფასობდა. Როგორი რა ხდება ახლა, როდესაც გელათი არ დაიხურება ტექნოლოგიების საუკუნეში, ასლეულობით აღმედიტობას გაუძლო, დღემდე მოაღწია და დღეს კარგავდა, უნარობი რჩებით ახლა აი ხდება ინგრევა, ამაზე პასუხისმგებლობა არავის არ აქვს. ახლა ყველაფერი ეს რო შევაჯამოთ, არ ვართ კარგი პატრონი ჩვენი ქვეყნის. Ar vătărim, dar cu ce nișuile mi-am comandat cos, ce niștăm am avut bai răgăcetet, cu un rogor și pasăva mi-ești, cu ala peramazda, mă pirada, zvani am artali rogi trandem, mi-toro, ce mi-au schiut de blobi, susurobi, mi-toro, metzver văcetet, da, răvici ha, zgauci, ram, șeile bătălia beuri moxte, da să cărge, cât de beuri gox, magram, încă mă cam Prezidents, cartul e calhi, sanam drua, e saptche, carica, tu se mitro, ragați combinații urcertul și câteva, Damianis, cam au uizem, șema brune, va si ce-o scliscând, ai am moment, ai am moment, ai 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 ასეთირამე შენტუალცი ხდებოდეს და ამას არ გაუმთქლდე. ახლა ამას პატარა ბავშვიც მიხვდება ასეთი რაღაცა რო გაგაჩნია, რომელსაც სოფლია ბაზრო შენ არ აფასებ, ან ვინმემ დაგავალა, მე არ ვიცი ახლა ამას, ამის ზუსტ შეფასებას ვერ დავწერ და ვერ ვიტყვი, მაგრამ ნამდვილად მავნებლობა რა მნიშვნელობა აქვს შეგნებული, მაგრამ უფრო შეგნებული. Შეგნებული, იმიტომ რომ წარმოუდგენელია ეს ხდებოდეს და აი ხლა რა ვიცი, აი ამ ბოლო მომენტებშიც განვითარებული რაც ხდებოდა. Და დაუბრუნდებით, ბატონო, და აი ესეთი რაღაცა მე მინდა ყველას მოვთხოვო, იმიტომ რომ ჩვენი სინდისი, ახლა სხვები რა საკეთებს, ჩვენი გულგრილებით, ჩვენი დუმინით, ჩვენი სამცირებით არ უნდა დავეთანხმოთ ამას და მართლაც რაც შეგვიძლია ყველაფერი უნდა გავაკეთოთ და მშვიდად არ უნდა გვეცინოს ამის შეხედვარი.